რუსეთის პრეზიდენტი ორდღიანი ვიზიტით ინდოეთს ეწვია. დიმიტრი მედვედევი და ინდოეთის მთავრობის ოფიციალური პირები ბირთვული ენერგეტიკის სფეროში მრავალ მილიარდიან ხელშეკრულებებს გააფორმებენ. ექსპერტების შეფასებით მთავარი დოკუმენტი 30 მილიარდი დოლარის ღირებულების მეხუთე თაობის გამანადგურებელზე T-50-ზე მუშაობას ითვალისწინებს. მოსალოდნელია, რომ მხარეები ინდოეთის ატომური ელექტროსადგურისთვის რუსული რეაქტორების მიწოდებაზეც შეთანხმდნენ. ინდოეთში გამგზავრებამდე მედვედევმა აღნიშნა, რომ რუსეთი და ინდოეთი დიდი ხნის სტრატეგიული პარტნიორები არიან. თავის მხრივ ინდოეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ სახელმწიფოები ცივი ომის დროიდან თანამშრომლობენ და მჭიდრო ურთიერთობები დღემდე გრძელდება.